გრძელდება რადიო თავისუფლების პროგრამა გენდერული ამბები, რომელსაც თბილისის სტუდიიდან დღეს მე ლილა კუნჭული აბუძღები. ჩვენი გადაცემის თემაა ქალის როლი საკრებულოში. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, ის გახლავთ ხათუნა სამნიძე, თბილისის საკრებულოში ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების თავმჯდომარე და ასევე რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე. ძალიან დიდი მადლობა გაბატონო ხათუნა მოგზანებისთვის. რთული დროა ახლა პოლიტიკაში და გამონახეთ დრო და მოგზანდით მაინც ჩვენ სტუდიაში. ხავდნო ხანა, ეს სულ გვესმის და ჩვენს ბევრი ვილაპარაკეთ უკვე ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან ერთად ამ თემაზე, რომ ქალს უჭირს გზა გაიგვლიოს პოლიტიკაში. მიზესებზეც კითხავთ უთუოდ, მაგრამ მაინდა იქნებ გითხრათ თქვენ როგორ მიაღწიეთ აი ესეთ წარმატებას, მოწინავე პოზიციებამდე, როგორ მიხვედით პოლიტიკურ ასპარეზზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვფიქრობ, არ არსებობს ქალი დღეს ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც არ ქონია რაღაც ტიპის ბარიერები სხვადასხვა კუთხით, იმისთვის, რომ გამხდარიყო ლიდერი ქალი, გამხდარიყო ცნობილი ქალი, გავლენის მქონე ადამიანი ქალი ქართულ პოლიტიკაში. უბრალოდ ჩვენ ხშირად ალბათ ქალები არ ვლაპარაკობთ ამაზე ბევრს, ან თუ ვლაპარაკობთ, შეიძლება ერთმანეთთან ვლაპარაკოთ, მაგრამ არ ვთვლით, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრული მოგოჩ ჩვენი იდენტობის და ხშირად იმას ვამბობთ გვესმის ქართველი ქალი პოლიტიკოსებისგან ხშირად, რომ მე თუ ამას მივაღწიე და შევძელი და ვარძლიერი, ნებისმიერი ქალი შეძლებს ამას. მე ვფიქრობ, ეს არის ერთგვარი სინდრომი იმის, რომ ქალი, რომელიც აღწევს წამყვან პოზიციებს და ფიქრობს, რომ ის არის ძლიერი და ამას მიაღწია, ასე ვთქვათ, მერე ემსგავსება უკვე მამაკაც პოლიტიკოსებს, რაღაც იმათი თამაში წესებით ვიწყებთ თამაში და ვამბობთ, რომ ნებისმიერ ქალს შეუძლია მიაღწიოს ამას და ყველა ძლიერი ქალი შეუძლია გახდეს წამყვანი პოლიტიკოსი. მაგრამ გვავიწყდება, მე მგონი, ამაში მთელი საქმე, რომ მამაკაც არ ჭირდება იყოს ძალიან ძლიერი და სუპერ მამაკაცი, რომ გახდეს წამყვანი პოზიციების მქონე მამაკაცი. და ქალებისგან ვითხოვთ მოკლედ სუპერ ქალობას და ძალიან ძლიერ პიროვნებას. ეს ის იყო თქვენ ეთანხმებით იმ მასაზრებას, რომ ქალი უნდა იყოს 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ უფრო ძლიერი და წარმატებული, რომ მიაღწიოს იმ პოზიციაზე, ვთქვათ, გაუსწორდეს მამაკაცს. ესე არის, ქალს ჭირდება გასაცილებლად მეტი დრო, ქალს ჭირდება მეტი ენერგია, მეტი ძალისხმევა, მეტი ცოდნა იმისთვის, რომ მიაღწიოს იქ სადაც აღწევს, სადაც უმეტესობა არიან მამაკაცები. სამწუხაროდ ესე არის, მე მჯერა ამის და თანასწორობაზე როცა ვლაპარაკობ, სწორედ იმას გულისხმობ, რომ ქალი ისეთივე ძალისხმებით უნდა შეჭდებოდეს, ძალისხმობა უნდა შეჭდებოდეს ქალს როგორც მამაკაცს, რომ მიაღწიოს უბრალოდ იმ პოზიციებს, სადაც არიან უმეტესად მამაკაცები. მაშინ ჩავთვლით, რომ არსებობს ჩემი ეს, მაშინ ჩავთვლით, რომ არსებობს გენდერული თანასწორობა და გენდერული დემოკრატია საქართველოში. ჩვენ მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ შარშან დაახლოებით ამ დროს გამართულ ყრილობაზე აგერჩიათ პარტიის თავმჯდომარედ. ამ პარტიაში თქვენ 2005 წლიდან ხართ, როგორც ვიცი. 2010-2013 წლებში მუშაობდით პროგრამების კოორდინატორად ჰაინრიხ ბიოლეს ფონდში. 2004-2009 წლებში იყავით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრი. აი, როდესაც პარტიის სადავეები გადმო გაბარათ თქვენმა წინამორბედმა თავმჯდომარემ დავით უსუბაშვილმა, დიდი ნდობა გამოგიცხადათ და თქვა, რომ ახლა დამშვიდებული ვარო და მჯერაო, რომ ხათუნა სამნიძე პარტიას კიდევ უფრო მეტად წასწევსო წინ. აი, როგორ ფიქრობთ, აი რით დაიმსახურეთ ეს? და საერთოდ, აი თვითონ პარტიის შიგნით როგორ მოახერხეთ ჯერ კარიერულ კიბეზე ასვლა და შემდეგ უკვე ვთქვათ პარტიის გარეთაც თქვენი კვალის დამჩნევი? ხშირად როცა ვსაუბრობთ, რომ ხშირად არის ესეთი თეზა, რომ საქართველოში არ არის სამწუხაროდ ქალთა მოძრაობა, ქალთა სოლიდარობა და ძლიერი მოძრაობა იმისთვის, რომ ქალის როლი გაიზარდოს, თანასწორობას მივაღწიოთ, და უამრავი კამპანიაც იგეგმება, ბევრი პროგრამა არსებობს ამ თვალსაზრისით, ძალიან დიდი ხანია ბევრი ორგანიზაცია მუშაობს ამაზე და მეც ხშირად წუხარებით ვამბობ და ყველაზე დასანანი ის არის, ქალთა სოლიდარობა გვაკლია და ქალთა ორგანიზაციების სოლიდარობაც გვაკლია და ერთმანეთის მხარდაჭერა. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მამაკაცების მხარდაჭერა ამ პროცესში. აი, He for She არის ახლა კამპანია დიდი. ესეთი კამპანია გვჭირდება საქართველოშიც. ხშირად ყოველთვის მინდა ხაზი გაუსვა იმ მამაკაცებს ჩვენ ცხოვრებაში, ქალების ცხოვრებაში, ჩვენს ირგვლივ, ჩვენს კოლეგებში, მეგობრებში, რომლებიც ხარს გვიჭერენ და გვეხმარებიან, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ჩვენი წინ
წავიდეთ ჩვენ ცხოვრებაში. მე არ შემიძლია არ გავუსვახაზი იმ მამაკაცებს რესპუბლიკურ პარტიაში, თუნდაც დათო უსუფაშვილი, დათო ბერძენიშვილი, ივლიანი ხანდა, ბევრი მამაკაცი და ადამიანი ასევე რესპუბლიკურ პარტიის წევრები. განსაკუთრებით პირველ ეტაპზე ბათუმში, სადაც მე დავიწყე ჩემი ისა რესპუბლიკელობა, ასე ვთქვათ, გიორგი მასალკინი, ირაკლი ჩავლეშვილი, რომლებიც ძალიან ხარს მიჭერდნენ და მეხმარებოდნენ მართლა იმისთვის, რომ რისიც მჯეროდა და რასაც ვაკეთებდი, ეს უფრო ამაზე უფრო აქტიურად მემუშავდა წინ წასულიყავი, ნაძლებდი შანსს კი. ამიტომ ჩვენს ამ პატრიარქალურ საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ამ აქტიურობაში, ფემინისტურ მოძრაობაში, ქალთა მოძრაობაში, თანასწორობაზე საუბრის დროს ყოველთვის ვეცადოთ ასეთი მამაკაცების გაბევრება ჩვენს ირგვლივ და ყველა ქალის ირგვლივ, საერთოდ საზოგადოებაში ასეთი მამაკაცების სიმრავლე, რომ ხარი დაგუჭირო. ეს არის მათი დამსახურება, უდაოდ და მადლობა მათ ამისთვის, მაგრამ ეს არის უპირველ ყოვლისა თქვენი დამსახურება. კი, მე არ ვამბობ, რომ მარტო იმას დამსახურება. ცხადია. რამდენად დიდი დრო დაგჭირდათ იმისთვის, რომ თქვათ გამოგევლინათ თქვენი თვისებები, რაც შემდგომ უკვე მათ დააფასეს. ასე საკუთარ თავზე ლაპარაკი ცოტა ერთულია, მაგრამ მაინტერესებს უბრალოდ ქალები ვისმენენ ახლა ჩვენ და ყველა დეტალი არის ხოლმე საინტერესო, გადამდები ძალა აქვს მაგალითს ზოგჯერ. მე მგონია, რომ ეს ყველაფერი იწყება მაინც საზოგადოებიდან, სადაც ვიზრდებით, აღზრდიდან, ოჯახიდან. ჩემთან სახლში, ანუ ჩემს ოჯახში ვიყავთ ორი გოგო და ერთი ბიჭი, შვილები და მე არასდროს არ მახსოვს პირიქით ძალიან ბევრი მაგალითი მაქვს იმისთვის, როგორ ცდილობდნენ ჩემი მშობლები ჩვენთვის ესწავლნენ თავისუფლება, თანასწორობა, სიძლიერე, დამოუკიდებლობა და საკუთარი აზრის გამოხატვა და რწმენა იმისი, რომ შენ რისიც გჯერა, ამაზე უნდა ისაუბრო და სხვა ადამიანს გადაადო მოკლედ ეს ფასალობები. მე აქედან დავიწყებდი, მამის და დედის როლი, ანუ ჩემი მშობლების როლი, ჩემი დაძმის როლი, რომ ჩვენ შორისაც ამას დიდი მნიშვნელობა ქონდა და სწორედ ასევე ვცდილობ ახლა ჩემს შვილს, რომელიც არის ასევე გოგო სალომე, 12 წლის, მასთანაც მქონდეს ამ ტიპის ურთიერთობა. ერთობა თავისუფლება, რომელიც მოდის აი აღზრდიდან. და მე აი რაც შეეხება თვითონ პოლიტიკას, მე დავიწყე ჩემი საქმიანობა, ასე ვთქვათ, და აქტიურობა აჭარის უმაღლეს საბჭოში, სადაც ასევე უმრავლესობა მამაკაცები, მხოლოდ ხუთი ქალი ვიყავით, კარგად მახსოვს და განსაკუთრებულად მახსოვს ერთი გადაცემა ადგილობრივ არხზე პირდაპირ ეთერში, სადაც პოლიტიკურ მოვლენებზე ძალიან სერიოზულად საუბრობდით, ინტერაქტიული იყო და დარეკეს ეთერში და ცეთ რამაც აი რა კარგი ქალი ხარო, რა კარგი გოგო ხარო, არ ჯობიაო წახვიდეო და ეს ფხალობიო გააკეთოთ შენთან სამზარეულოში, ვიდრე აქ ილაპარაკო პოლიტიკაზე. მახსოვს ესეთ გაოგნებული დავრჩი, მაგრამ გამეღემა სიცილის გამო, ესეთი სიმპტომია, სიმპტომურია ჩვენ საზოგადოებაში. ანუ ეს დამოკიდებულება არის დღეს, ხო, ჯობია რომ ოჯახში იყო და ესეთი კარგი ოჯახი ქონდა და ჯობია ოჯახს მიხვდა, რა თქინა აგერ ტელევიზორში ხარ ხარ. ეს სტერეოტიპული მიდგომები აფერხებენ ქალს, ამოხრუჭებენ მათ. კი, რა თქმა უნდა, და როგორც გაგიმართლათ ოჯახშიც, როგორც ბრძანეთ, იმიტომ რომ ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა გამხრივ და გაგიმართლათ შემდეგ სამსახურშიც, რომ დაგინახეს და ასე შემდეგ. მაგრამ არიან ქალები, ვისაც აქვს ეს რესურსი, მაგრამ იმის გამო, რომ საზოგადოება ებრძვის, იმის გამო, რომ თქვათ, იქ დედათილი, მამათილი და ასე შემდეგ, ისინი ძალიან ბევრი ფაქტორია ჩვენთან, აი რესპუბლიკურ პარტიაში თუ გახსოთ აი ეს რომ გააქტიურდა ეს ოჯახში ძალადობის თემა, როგორც ამ ბოლო დროს ძალიან ძიმედ დავინახეთ. უფრო თქვით, აი დათო ბერძენიშვილი ამბობდა, რომ მე ჩვენთან პარტიაში ამის პრობლემა არასდროს არ ყოფილა და ამიტომ წარვთვლიდი, რომ ეს პრობლემა ესეთი მნიშვნელოვანი იყო და ბოდიშიც კი მოიხადა ამის თუ აფერ ვერ გავაკეთებდო. როდესაც ჩვენს ირგვლივ რესპუბლიკურ პარტიაში არიან ძალიან ძლიერი და აქტიური ქალები ჩვენს ირგვლივ და არავითარი ბარიერი მათ არ აქვთ პარტიაში პირიქით, ძალიან ხელშეწყობა, დიდი ხელშეწყობა. მართველი გუნდი, რომელიც არის 35 წევრისგან შემდგარი, 30% ქალები არიან და მსგავსი სიტუაცია ადგილებზეც. მაგრამ მიუხედავად ამისა, ხედავთ, რომ ქალი მაინც იყოს ძლიერი, აქტიური, განსხვავებული სხვა ქალებისგან და მამაკაცებისგან, რომ წინ წავიდეს და რაღაც წამყვან პოზიციებზე იყოს. მაგრამ არიან ქალები რესპუბლიკურ პარტიაში მართლა ძლიერი, ძალიან გამჭრიახი, smart, რასაც ეძახით ეს ძალიან მოკლედ ინგლისური სიტყვით, და აქტიურები, მაგრამ მათ მაინც ჭირდებათ რაღაც ტიპის ხელშეწყობა, შეგულიანება, მხარდაჭერა, რომ მათ თავიანთი როლს ხაზი გაუსვან და წინ წავიდნენ უფრო. მე ვფიქრობ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ორგანიზაცია პოლიტიკურ პარტიებში, სადაც ქალები ძირითად საქმეს აკეთებენ. აი რო დავაკვირდეთ, ხო, აი
საარჩევნო კომისიები ძირითადად არის ქალებით დაკომპლექტებული. მასწავლებლები ძირითადად ქალები, ბავშვებს ვანდობთ, ჩვენ საარჩევნო ხმებს ვანდობთ, მოსამართლეები, რომელსაც უმეტესად ქალები არიან. როდესაც ამას ხედავთ და მე სხვა მხრივ ხედავთ, რომ ქალების და მამაკაცების თანასწორობა თუნდაც სტატისტიკური არსად არ არის წარმოდგენილი ისე, როგორც უნდა იყოს, თქვა უსამართლობის გზობა, ამით უნდა დავინახოთ, რომ ესე იგი რაღაცას ვაკლებთ, რაღაცა არ კეთდება იმისთვის, რომ იყოს სამართლიანი საზოგადოების, სამართლიანად წარმოდგენილი ქალების და მამაკაცების. ბევრი ფაქტორია, ეს არის საზოგადოების წნეხი, რომელიც არსებობს ყოველთვის ჩვენ საზოგადოებაში, გენდერული როლები. აი მაგალითად ხშირად ვამბობ, რომ იმის გამო, რომ მე ძალიან ცივი რეჟიმი მაქვს და ბავშვთან ვერ ვატარებ ბევრ დროს ჩემ შვილთან, სულ მაქვს დამნაშავის გრძნობა, რომ აი მე ვარ ცუდი დედა, იმიტომ რომ ბევრ დროს ვერ ხარჯავ. მაგრამ მამაკაც პოლიტიკოს, რომელიც იგივე რეჟიმით ცხოვრობს, არასდროს არ შეიძლება გაუჩნდეს შეგრძნება, რომ მე ვარ ცუდი მამა. სანამ ეს როლები ესე არ იქნება განაწილებული, რომ მამა, რომელიც შეხშირად ვერ ნახულობს, არ არის ცუდი მამა, დედა, რომელიც ვერატებს, არის ცუდი დედა, ყოველთვის გვექნება ქალებს ეს ტვინის რავი ნახევარზე მეტი დაკავებული იმით, რომ აი შვილებს ვერ ნახულობ და 100%-ით ვერ ვიქნებით ჩართული იმაში, რასაც ვაკეთებ. ამ ყველაფერს ჩემი აზრით ეს არის მრავალმხრივი პრობლემა, არ მგონია ერთი რაღაც ერთი მეთოდით ან ერთი რეცეპტით რაიმეს უშუალოდ, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ამას ასე თქო წინწადებს ამ საკითხს, ეს არის ქალების ეკონომიკური დამოუკიდებლობა და ქალების აქტიურობა. ჩვენ ბოლო წლებია განსაკუთრებით ხედავთ ქალების აქტიურობას და ისინი არიან წამყვანი ფიგურები ოჯახში. რომ არიშინოდეთ მათ, რომ შვილებთან ერთად ერთჩვენიერ დღეს ქუჩაში აღმოჩნდებიან და მათ არ ექნებათ საშუალება გამოკვებონ ისინი ან კი, ქალები არიან, მოგეთ ამ ტვირთის მიზიდავები და ამას. ქავდა ხანდა მე ვიცი, რომ საკრებულოში შესვლის დღიდან იცავთ ქალთა უფლებებს თქვენ და პირადად თქვენი ინიციატივით შევიდა ცვლილება რეგლამენტში. აი იმ მიზნით, რომ ქალბატონი თავმჯდომარედ შეიძლება არსებობდეს და რომ ეს პოსტი არ იყოს ოკუპირებული მხოლოდ თქვა მამაკაცების მიერ. აი გვითხარით თუ შეიძლება ორი სიტყვა ამის შესახებ და კიდევ აი თქვა რა ინიციატივები გაქვთ ამ საკრებულოს სარბიელზე. რომ გითხრათ, რომ რაღაც სისტემა მაქვს ან გეგმა მაქვს, ესე არ არის სამწუხაროდ. მაგრამ კარგი შეხედვით ძალადობასთან დაკავშირებით. თქვენ მაგათ ერთხელ ბრძანეთ, რომ იქნებ საკრებულოს თავმჯდომარეს ყავდეს, რომ რჩეველიო. კი, კენდერულ საკითხებში რჩეველი უნდა არსებობდეს. ჩვენი პრობლემა ხშირად საზოგადოებაში საკრებულოს რო ვისაუბ, რომ არის, რომ ვიცით რაღაცები გვესმის, მაგრამ მგონია, რომ ასეთ ელემენტარულ რაღაცებში და მნიშვნელოვან რამეებში ამის ასახვას ესეთი გავლენა არ შეიძლება ჰქონდეს. მე კიდევ ვფიქრობ, რომ ყველანაირ წვლილმანში უნდა ჩანდეს, რომ ჩვენ ქალები ქალებს გვინდა ჩვენი მნიშვნელობის და როლის ხაზგასმა. როდესაც რეგლამენტის პირველსავე გვერდზე წერია, რომ თავმჯდომარის და მიმართვის ფორმა არის ბატონო თავმჯდომარე, ეს შეიძლება არაფერსაც არ ნიშნავდეს, იმიტომ რომ ქალი რო იქნება, ქალბატონს მიმართავთ, მაგრამ როდესაც მთავარ დოკუმენტში საკრებულოს წერია ბატონო თავმჯდომარე, აპრიორი ნიშნავს, რომ მოლოდინარი რო იქნება ეს მამაკაცი და მერე იწყება არგუმენტაცია, რომ სამართლებრივად ყველგან წერია ბატონო, ეს არ არის ეს ნორმები ჩვენს განმეორებაში. ეშმაკი დეტალებშია. მაგრამ ამ დეტალებშია სწორედ ეშმაკი. მე მახსოვს სამწუხაროდ ეს საკითხი რო დავაყენე და ხშირად არის ესე, ციცილს იწვევს პირველ რიგში ეს ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ასე თქო, ჩვენს ირგვლივ რაც და პირველი წინააღმდეგობა მე ვიღე ქალისგან. ну раз лапаропо про მნიშვნელობა კი იქვე პირველ სამცხოვრთ ძალიან გამიკვირდა ხარ კიდევაც ყველაზე მეტად რაც გამიკვირდა ეს რომ ქალია ვინც ამას ეწინააღმდეგება არის რა იყო მისი არგუმენტი ესე არის ყველა სამართლებრივი ნორმებში იურიდიულად ეს არის გამართული მაგრამ ჩვენს ხელშია სწორედ რომ გავმართოთ იურიდიულად ეს საკითხი ბევრ ქვეყანაში ჩვენთან ეხა ესეთი გენდერული ენაში ჩვენ გენდერულად ნეიტრალური ვართ ის ერთი ის არის და ქალი შეიძლება და მამაკაცი მაგრამ ბევრ ევროპულ ქვეყანაში გერმანიაში ბრიტანეთში ჩი ყველგან ეწერა ძალიან დიდხანს სამართლებრივ აქტებში ჰი ანუ ის მამაკაცის თვალსაც და ქალებმა ძალიან ბევრი იბრძოლეს იმისთვის რომ ეხა წერია ჰიც და ეს წერია შიც და ეს არის ეხლა ჩვეულებრივ ამბავი მაგრამ ქალებს დაჭირა წლები როგორც მე ვიცი რომ ამისთვის მიაღწიეთ და ჩვენ ძალიან მიცარია რომ სამის ხდომით მივაღწიეთ ამას ძალიან კარგი, რადგანაც მივდივართ ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახისკენ აუცილებელია ჩვენთვისაც ასეთ დეტალების გაზიარება და წინაპლანზე წამოწევა. კიდევ რა ინიციატივები შეიძლება დამუშავდეს, თქვა, ამ ძალადობასთან დაკავშირებით თქვენი აზრით, რომ კი,
მე მგონი რომ მრავალმხრივი უნდა იყოს ეს ღონისძიებები დაგეგმილი. ჩვენთან არიან ძალიან აქტიური ქალი აქტივისტები, ფემინისტები, ორგანიზაციები, რომლებიც ამ თემაზე მუშაობენ. პარლამენტშიც გადავიდა ეს დისკუსია. მე როგორც პარტიის წარმომადგენელი, პარტიის თავმჯდომარე ფიქრობ, რომ პარტიებმაც უნდა იმუშაონ ამ მიმართულებით. ერთ ან ორ ორგანიზაციას ამის შეცვლა არ შეუძლია. ერთ ან ორ ქალს ამის შეცვლა არ შეუძლია. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ქალთა მოძრაობა. სანამ საზოგადოებიდან არ წამოვა იმის მოთხოვნა, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ილაპარაკონ ქალთა პრობლემებზე და ეს იყოს ერთ-ერთი საკითხი, რაც იქნება ჩვენს დღესდღეობით პოლიტიკური პარტიების დღესდღეობაში, პოლიტიკური პარტიები არ შეიძლება ამისთვის თავს, იმიტომ რომ ეს არის რაღაც ამომრჩეველზე ორიენტირებული ორგანიზაცია. ისევე როგორც არიწუხებენ თავს ამ კვოტირებებთან დაკავშირებით ალბათ, არა? კი, თუნდაც ამ კვოტირებებთან დაკავშირებით. იმიტომ მრავალმხრივია, ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ საზოგადოება ითხოვს, რომ აი ქალების ხარდაჭერა თუ გჭირდება, ჩვენს პროგრამაში და დღესდღეობაში უნდა იყოს ეს საკითხები, ისევე როგორც ჩვენ იმათაც უნდა დაინახონ, რომ ჩვენთვის ეს საკითხები მნიშვნელოვანია. პრობლემა საზოგადოებრივად მოდის, ისე ვუბრუნდებით იგივე წიაღს ალბათ. ჩვენს ნებისმიერი ორგანიზაცია, ისე როგორც პარლამენტი, პარტია არის სარკე, ასე თქო, ნაწილი ამ საზოგადოების და ალბათ პროაქტიულების, უფრო აქტიულების უნდა ვიყოთ. არიან აქტიურები, მაგრამ ეს ქალთა მოძრაობა, რასაც სულ ლაპარაკობთ ეს ადამიანები, ვინც ჩართული ვართ ამ ჩვენი ინტერესის სფეროა, სულ ლაპარაკობთ ჩვენ და ქალთა მოძრაობა, სოლიდარობა, მხარდაჭერა და მე ყოველთვის გვქნა აი ამ ბოლო დროს ამაზე თუ მეაქტიურია, ყოველთვის ვნახავ ჩვენი ქალთა ორგანიზაციების, გენდერზე მომშავე ორგანიზაციების, ცალკეული ადამიანების, ფემინისტების და აქტივისტების მხარდაჭერას. ისინი ამას ყოველთვის ჩემს მეგძნობ და ძალიან დიდი ძალა, როცა ვიცი რომ რაიმე საკითხი თუ იქნება რთული, საკამათო, ამასთან დაკავშირებით დაზუსტებით ვიცი რომ ეს ადამიანი მხარს დამჭერა. მხარს დაგეჭერა, მაგრამ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აი ვიდრე საკრებულოში მოხდებოდით, რამდენად სრულყოფილად ჰქონდათ გააზრებული ქალის როლი და მნიშვნელობა, თქვათ, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე. აი რატომ არის ეს როლი მნიშვნელოვანი? რატომ არის მნიშვნელოვანი ასპარეზი საკრებულო ქალისთვის? რატომ არის, თქვათ, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში მეტი ჩართულობა საჭირო? მე ხშირად თვითონ უფრო აი ფემინისტი ვარ, თქო, რომ ვამბობ. ეხა შემიძლია ეს თქვა, მაგრამ ადრე აი რაღაც შეგნებული ასაკიდან, როდესაც ამ აი აქტიურობა, ქალის როლი, მაშინ ასაკიდან რომ ვიცოდი რა იყო ფემინიზმი და არაფერი არ ვიცოდი რა იყო ფემინიზმი, მაგრამ მაშინაც ვიყავი ფემინისტი ჩემი აზრით. ეხლა ამ გადმოსახედ უბრალოდ არ ვიცოდი ამის შესახებ არაფერი. შინაგანად, ხო, შინაგანად ვიყავი ამ თვალსაზრისით და აქტიურ. ჩემი რა თქმა უნდა ვიცი, აი ბეულის ფონდი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი, სადაც მე ამ შევძელი მოკლედ ამ ყველაფერში უფრო ღმად ჩახედული ყოფილიყავ და მე აქტიურა და მათი მხარდაჭერა მთელი ფონდის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის გენდერული დემოკრატია და ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი სწორედ ამ პროგრამებში ჩართულობით და ამ თემებზე მუშაობით. ჩვენ ხშირად ვაშოკებთ ხოლმე ამ თემებზე. კი, კი, ეს ორგანიზაცია ეხლა ჩემთვის ძალიან ძვირფასი ორგანიზაცია, ეხლა ვცდილობთ რომ მათთან ერთად საკრებულოს მხრიდან რაღაც ინიციატივები გქონდეს. ერთ-ერთი ესეთი ინიციატივა მოგოთ ჯერ არ გაჟღერებულა და ჯერ არ დაგვისრულები ამაზე მუშაობა არის აი ქუჩებზე სახელების დარქმევა და გადარქმევა. ერთ-ერთი საკითხია, როდესაც რამდენიმე ქუჩა გამოდის გადარქმევაზე და ყველას ერქმევა მამაკაცის სახელი. ამაზე ერთხელ დავაკვირდით და რაღაც პრინციპად უნდა იქცეს. რაიმეს რა აკეთებ, აი კომისიები იქნება უამრავი საკრებულოში მუშაობის დროს, კომისიების რაღაც საქმის შემსწავლელი. არასდროს არ გვაქვს თქო გამჯდარი, რომ როცა შემოდგენობას ვარჩევთ, იყოს ბალანსი და დაცული. ან სახელებს თუ ცვლით, ან რაიმე თუ იცვლება, იყოს ბალანსი. ეს უნდა იყოს ახალ პრინციპად ჩამოყალიბებული, ავტომატურად უნდა ხდეს. დღეს ეს ავტომატურად ვერ იქნება, იმიტომ რომ არ ვართ სენსიტიურები ამ საკითხების მიმართ. ამიტომ ასე მგონია, რომ შეიძლება ჩაიწეროს ეს წესებად იქცეს, რომ ესე მოხდეს და აბსოლუტურად რაღაც პერიოდის მერე ეს უკვე გახდება ჩვენი ნაწილი. ესე ხდებოდა ყველგან, ეს ჩვეულებრივი პროცესია. თავარია უკვე აგრესიას არიწვევს ეს საკითხები და სიცილი შეიძლება გამოიწვიოს და მალე ალბათ ჩვეულებრივ ამბად იქცევა იმედიმა. სიცილს რა უჭერს იმასთან შედარებით, რაც შეიძლება რომ ყოფილიყო. ქალ კოლეგებთან როგორ თანამშრომლობთ? აი თუ გაქვთ ერთი კოლეგიალური, ვთქვათ, განწყობები ერთმანეთის მისამართით პარტიული კუთვნილების მიუხედავად? ამ კითხოს რო ისე მახსენდება, ერთი შეხვედრა ერთი წლის წინ იყო დაახლოებით NDI-ის ორგანიზებით, ყველა პოლიტიკური პარტიის ლიდერი ქალების, ხელმძღვანელების და აქტიური ქალების შეხვედრა იყო ქალთა თემებზე. ეგ დაისვა კითხვა, რამდენად მზად ხართ, რომ პარტიული კუთვნილების იდეოლოგიის მიუხედავად, აი ამ კონკრეტულ საკითხზე, ქალთა აქტიურობაზე, გენდერულ თანასწორობაზე და დემოკრატიაზე თქვენ ითანამშრომლობთ და იყოთ ერთიანი და ყველასგან პასუხი იყო არა.
არა არა კი ანუ პარტიული კუთვნილება ეს იდეოლოგია ცოტა ხელი ანუ ხელი შეუშალა ამ პროცესს წელს მე ვიცი რომ არსებობს ეს ფორს ტასკ რომელიც მუშაობს ქალთა უფლებებზე აი კვოტირების თემაზეც უმდათ რომ გააქტიურდნენ უკვე მზაობა გამოიხატა რომ პოლიტიკაში ჩართული აქტიურ ქალებს პარტიული კუთვნილების მიხედვით ჩაერთონ ამ თემაში და იყვნენ სოლიდარობა. ეს უკვე ძალიან დიდი ერთი წელის მერე წინ გადადგმული ნაბიჯია. ჩვენ საკრებულოში ნორმალური კარგი კოლეგიალური ურთიერთობა გვაქვს, უკვე ქალთა თემებზეც ბევრჯერ გვქონია კამათი დისკუსია, აი თუნდაც ამ რეგლამენტის ცვლილებაზე უკვე ჩვეულებრივად და ჩვენ ჩვეულებრივი ამბავი ამ უკვე ეს ამოზობ ლაპარაკობთ კიდევაც იყო რაღაც ტიპის შეხვედრები ქალთა ქალის მიმართ ძალადობაზეც გვინდოდა განცხადების გაკეთება, მაგრამ მე საკრებულო სახელით გაკეთდა დიდი შეხვედრა ორგანიზება მომხდა და ამ ქალთა უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციებს შევხვდით და ეს მზაობა საკრებულოში არის და მე ძალიან მიხარია რომ ესეთი მზაობა არის და მზად ვარ იმისთვის რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ვითანამშრომლოთ. საკრებულოში კი რა ყველა დონეზეებთან დაკავშირებით თქვა კაცებთან როგორი თანამშრომლობა გამოგდით კოლეგა გულისხმობ საკრებულოს ფარგლებში არის თუ არა ეს მომენტი რომ კაცი როგორც კაცი გებრძვით ქალებს ესე არ ვიტყოდი ეს მე მგონი რომ ქვეცნობიერად ხდება როდესაც ახქმაში კი შენ ხარ ქალი და ის არის მამაკაც ეს არის ასე ვთქვათ გამჯდარი ამ ურთიერთობებში ამიტომ ვფიქრობ რომ თუ მე ძალიან კაცრი ვარ ხოლმე ასეთ დამოკიდებლების მიმართ არამხოლოდ ჩემს სხვა ქალის მიმართ ან ზოგადად აგდებულად რაიმეს გამოესარჩლებით თუ ასეთი ფაქტი იქნება და ხაზგასმით უნდა დავანახოთ ქალებმა უნდა დავანახოთ მამაკაცებს ის რაც გონიათ ჩვეულებრივი მესმის ეს ჩვეულებრივი აღზ და საზოგადოება ამდენი წელი ესეთი ურთიერთობები ჩვეულებრივად გონიათ რომ ეს მათ შეურაცხყოფასაც კი არნიშნავს ხშირ შემთხვევაში ჩვენ ქალებმა ამას ხაზი უნდა გაუსვათ ესე მგონია და რასაც დღეს ეძახიან რომ აი აგრესიულია ჩვენ თვითონ უნდა ვაიძულოთ ისინი ჩვენი თავიც რომ აგრესიულობა კი არ იყოს ქალების აქტიური წინააღმდეგობა მის წინამდებ უბრალოდ ვიყოთ დამაჯერებლები და ვთქვათ იმის რისიც გუჯერა ნუ ვიქნებით კაცების თამაშის წესებზე გადასული აქტიური და ძლიერი ქალები, იმიტომ რომ ისინი არიან უმრავლესობაში პატრიარქალურია, თლიანად ეს საზოგადოება და როდესაც ვარ ცოტანი ქალები, იძულებული ხდებით ამ თამაშის წესებით ვითამაშოთ. ჩვენც მათნაირი გავხდეთ, ძლიერები გავხდეთ, სუპერქალები გავხდეთ. მე მგონი ეს არ არის საჭირო. დრო ჭირდება იმის, რომ იმდენი ქალი ვიყოთ, რომ ეს ბუნებრივი გახდეს, ამდენი არ ვართ. სამწუხაროდ დღესაც პარლამენტის შემადგენლობაში 11 ქალია, ძალიან ცოტა. როდესაც ბევრი გავხდებით, მე აუცილებლად უკვე ეს ბუნებრივობაში გადაიზრდება, მაგრამ ბევრი რო გავხდეთ, სულ უნდა გვახდოდეს ოლბრაიტის სიტყვები. ზოგიერთში არის სპეციალური ადგილი ქალებისთვის, რომლებიც არ ეხმარებიან ქალებს და ყოველთვის ვიქნები ამის გამჟღერებელი, ასე ვთქვათ, რომ ქალებმა ერთმანეთს ხარ უნდა დაუჭიროთ. მე ძალიან ჩვენშია. ძალიან ჩვენშია. თქვენ პრაქტიკულად პასუხი გაეცით ჩემს ბოლო შეკითხვასაც, რას ვურჩევდით ქალებს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი დრო იწურება სამწუხაროდ. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების თავმჯდომარე და ასევე რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ხათუნას. მე ლელა კუნჭულია ვარ, გენდერული ამბების დღევანდელი პროგრამის წამყვანი. მე ვუძღებოდი ამ პროგრამას და გოჩა ლეჟავა გახლდათ ხმის რეჟისორი. კარგად ზანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. Спасибо.